საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2519 ტირერს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 169699 ლარს და ეს ულიდური თანხა ელოდება თავის იღბლიან მფლობელს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2519. აბა 3 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე ტრადიციულად მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ ვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 34. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხასული ჩვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი 2519 ტირაჟი. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 11. 34 და 11. მე ოქროს ბურთის მოლოდინში ვარ. იმედი მაქვს, დღეს გამოჩნდება და გაგვახარებს თავის გამოჩენით. მაშ ასე მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 27. 34, 11 და 27, სამი ბურთი უკვე ცნობილია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. ამასობაში მეოთხე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 15, რომელიც საკმაოდ აქტიურია ამ ბოლო დღეებში, ასე რომ გაითვალისწინეთ. მე კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, 34, 11, 27 და 15 ბოლო ბურთის ჯერია და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 10, ათიანი დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. <coughs> დავიწყოთ. პირველი რიცხვი არის 34, შემდეგ 11, 27, 15 და 10. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2519 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 169 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 500 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 581-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვლოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.